მოგესალმებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა დღეს განსაკუთრებით, თუმცა მე ვფიქრობ, რომ პოპულარულია ამ თემის გარკვეული ნაწილი და არსებობს მომენტები, რაზეც ხაზგასმა არის საჭირო და რავი, დაგვაინტერესებს ყოველ შემთხვევაში. მოდი ვნახოთ, რა შეიძლება ითქვას ხელოვნურ ინტელექტზე და აი ჩვენ სამყაროსთან რა კავშირშია. პირველ რიგში მიმოვიხილოთ როგორია ჩვენი სამყარო. ეს არის საკმაოდ შეუცნობელი, ცხადია, მისი დამზერა შეგვიძლია ყოველდღიურობაშიც, მაგრამ იმისთვის, რომ უფრო შევიმეცნოთ, ზუსტად ჯობია, რომ გამოვიყენოთ გარკვეული ხელსაწყოები. ალბათ ყველაზე მთავარი ხელსაწყო არის დღეს ტელესკოპები, რითაც ახალი ინფორმაცია შეგვიძლია მივიღოთ და შემდეგ უკვე გარკვეული კვლევების საფუძველზე შევიქმნათ შთაბეჭდილება თუ როგორ არის მოწყობილი იგი. აი თქვენ ეხლა ეკრანზე ხედავთ მაგალითად ჩვეულებრივ ტელესკოპს, რომელიც სახლშიც შეგვიძლია შევიძინოთ, თუმცა მისი საშუალებით ნაკლები რაღაცის აღმოჩენა შეგვიძლია. ეს გახლავთ ჰაბლის ტელესკოპი, რომელმაც ძალიან ბევრი ცოდნა მოგვცა, ძალიან ბევრი სურათი გადაიღო და მისი საშუალებით ჩვენ აღმოვაჩინეთ ახალი რაღაცეები, თურმე როგორ ყოფილა მოწყობილი სამყარო. უკვე ჯეიმს ვებმაც დიდი წვლილი შეიტანა სამყაროს ამოცნობაში, მაგალითად ძალიან შორეული გალაქტიკები დავინახეთ, ძალიან ძველი გალაქტიკები დავინახეთ, ისეთი ძველიც პრინციპში, რომელიც ჩვენი თეორიების თანახმად არ უნდა არსებულიყო და ამან მოგვცა საშუალება, რომ გადაგვეხედა ამ თეორიებისთვის, ხო? ეს არის ტელესკოპი, რომელიც მიწაზე არსებობს, ბევრია ასეთი ტელესკოპი და მათაც არანაკლები წვლილი მიუძღვით სამყაროს შეცნობაში, ხო? ნუ ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ზემოთაც ავიხედოთ და ბევრი რამე დავინახოთ, ასე დაიწყო სამყაროს შეცნობა, ხო? არის უამრავი გალაქტიკა ჩვენ ზემოთ, ნისლეულები, რასაც ხედავთ სლაიდზე, ბატონო, ეს კიდევ ერთი გალაქტიკა. და ესეც საინტერესო სლაიდია, რადგანაც აი უფრო მკვეთრი რომ ყოფილიყო ანდრომედას გალაქტიკა, უახლოესი გალაქტიკა ჩვენგან, აი მისი ზომა აი ამოდენა არის ცაზე. უბრალოდ იგი არ არის მკვეთრი და ამიტომ ჩვენ ვერ ვხედავთ, თორე მთვარეზე გაცილებით დიდი არის დედამიწიდან დანახული ჩვენი უახლოესი მეზობელი გალაქტიკა. ძალიან შთამბეჭდავია ჩემთვის, მაგალითად, აი ესეთი თვალსაჩინოებები. აქაც გახლავთ გალაქტიკები და ეს გალაქტიკები ცოტა რაღაც გამრუდებული რომ არის, ეს არის ძალიან საინტერესო, რადგანაც აღმოჩნდა, რომ ძალიან მასიური სხეულები გრავიტაციული ლინზის როლს ასრულებენ და ისინი შუქსაც კი ამრუდებენ. ჩვენ შეგვიძლია ამისი თვალსაჩინოდ დანახვა, ეს გახლავთ ჯეიმს ვების ტელესკოპის თუ არ ვცდები პირველი სურათი, ხო? კიდევ ვნახოთ რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი სამყარო შევიმეცნოთ, ხომ? გარდა იმისა, რომ შორეული ობიექტები შეგვიძლია ვნახოთ, ჩვენ შეგვიძლია ახლო ობიექტებიც შევისწავლოთ, გავადიდოთ ისინი, ანუ მიკროსკოპის დასხმარებით შეგვიძლია შევისწავლოთ ეს ობიექტები და ნუ მიკროსკოპში ვხედავთ მაგალითად პატარა კრისტალებს, როგორ გამოიყურება, ხედავთ ლითონებს, რანაირია მიკროსკოპში, ხო, ნახევრად კრისტალური წარმონაქმნები და უნდა გავაგრძელოთ უფრო პატარა ობიექტების ძიებაც, რომ ბოლოს და ბოლოს რაღაცნაირად მივხვდეთ, როგორ არის აწყობილი ის ყველაფერი, რასთანაც ჩვენ გვაქვს დღეს შეხება, ხო? ეს ყველაფერი კიდევ თავის მხრივ შედგება ატომებისგან, ხო? ატომებიც კიდე თურმე შედგება პატარა ნაწილაკებისგან. ნუ დღეს ესე სიღრმეებში აღარ ჩავალ, მთავარი არის ის, რომ ჩვენ ვხვდებით, რომ ეს ურთულესი ყველაფერი, რაც დღეს ვნახეთ, შესწავლას საჭიროებს. ხო? კი ბატონო. აი ხა გადავიდეთ ინტელექტზე. ჯერ ხელოვნური ინტელექტი არ გვინდა, ჯერ უბრალოდ ინტელექტი გვინდა. რა არის ინტელექტი? ალბათ ინტელექტი არის ის ყველაფერი, რასაც ქართულში ვგულისხმობთ, ეს არის ის, რისი საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია აღქმა, რაც ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ ვიაზროვნოთ, ანალიტიკური გადაწყვეტილებები მივიღოთ, რაც ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ აი ეს სამყარო შევიმეცნოთ, ხო? და რაც მთავარია, ინტელექტის განუყოფელი ნაწილია, თუმცა ეს ფილოსოფიური საკითხიც კია, ის რომ ჩვენ შეგვეძლოს მოქმედება. წარმოიდგინეთ, რომ ეს ინტელექტი აქვს რაღაც ობიექტს, რომელსაც არანაირი მოქმედება არ შეუძლია. მაშინ ჩვენ გვაქვს თუ არა უფლება, რომ ვთქვათ, რომ მას აქვს ეს ინტელექტი და ჩვენ მას ვერ დავამტკიცებთ, ვერ დავასაბუთებთ, ხომ? შეიძლება ის შიგნიდან ხედავდეს რაღაცას, განიცდიდეს, აზროვნებდეს, მაგრამ ჩვენ თუ ამის არანაირი დამტკიცებულება არა გვაქვს, ხომ? უკვე საეჭვოა ამის თქმა, შეგვიძლია აქვს თუ არა ინტელექტი. მოკლედ რო ვთქვათ, აი ეს ბოლო თვისება ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ხო? აი სტუდენტებისთვის იქნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თუ ვიტყვით, რომ კი, შეიძლება გვესმის ბევრი რამე, ხო, ბევრს ვეცადინეობთ, ბევრი რამე ვიცით, მაგრამ ეს შედეგში თუ არ გარდავსახეთ, ხომ, არ იქნება კარგი. ამიტომ ეს მოქმედება არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისთვის, რომ ჩვენ გვქონდეს წარმატება და ჩვენი ინტელექტი, ასე ვთქვათ, ინტელექტობდეს. ხო? კი ბატონო. აი ეს პატარა სურათი თვითონ ხელოვნურმა ინტელექტმა შექმნა, ეს ოთხი რაღაცა, რაც ჩამოვთვალეთ, აღქმის უნარი, სწავლის უნარი, იმიტომ რომ სწავლის გარეშე ჩვენ ერთი და იგივე წრეში ვიტრიალებთ და ასე უკვე ინტელექტის შესაფერისი ალბათ აღარ არის. სწავლის უნარი, აზროვნების უნარი და რა თქმა უნდა მოქმედების უნარი არის ესეთნაირად ინტელექტი. ხო, ადამიანებს გვაქვს უპირველესად ეს ინტელექტი. ხო, ალბათ შეიძლება სამყაროსაც აქვს ინტელექტი, მაგრამ მოდით ჩვენ იმაზე ვისაუბროთ, რაც უფრო ცხადია ჩვენთვის და რაც ალბათ საკამათო არ არის. ადამიანებს გვაქვს ინტელექტი. ალბათ, ყოველ შემთხვევაში, ჩემი აზრით, ალბათ ცხოველებსაც რაღაცა ტიპის ინტელექტი გააჩნიათ. ყოველ შემთხვევაში, აი მათ შეუძლიათ რაღაც ლოგიკური აზროვნებაც ხანდახან, ლოგიკური მოქმედებაც, რაღაცებს სწავლობენ, მაგალითად მაიმუნს შეუძლია რაღაცები ისწავლოს, როცა ძალიან გაუჭირდება ან მოშივდება, ყოველ შემთხვევაში ეს უნარი მას გააჩნია და სხვა ფრინველებსაც და ცხოველებსაც, ალბათ აქვთ ეს ინტელექტი. აი ხა გადავიდეთ კიდე სხვანაირი ტიპის ობიექტებზე, მაგალითად ხეს აქვს თუ არა ინტელექტი, ან სოკოს, ხო? უკვე ძალიან საკამათო არის ესა. ხო? უცნაურია, ხო? ნუ ალბათ ეხლა ფუტკარს და ჭიანჭველას შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც ინტელექტი გააჩნია, მაგრამ აი მცენარეებზე კი ბატონო შეგვიძლია ვიკამათოთ. და აი აქ მინდა გაჩვენოთ მე ის პრინციპში ბოლოსაც შეიძლება ვნახოთ, მოდი გავაგრძელოთ, ხო? კიდე განახებთ რაღაც ობიექტებს, რომლის ინტელექტიც ჩემში ეჭვს არ იწვევს, მაგრამ იმდენად უცნაური ობიექტია, რომ ამაზე დაფიქრება ღირს, როგორ შეიძლება ასეთ ობიექტს რაღაც ლოგიკური ქცევა ახასიათებდეს, ხო? არ ვიცი, აი განახებთ მერე და ვიმსჯელოთ მაგაზეც. ხო, ეხლა გადავიდეთ ხელოვნურ ინტელექტზე. ბუნებრივია, ასე თუ ისე მაინც გასაგები იყო. ხელოვნური ინტელექტი ალბათ არის იგივე, ოღონდ ეს უნდა ახასიათებდეს მანქანებს, ის რაც ხელოვნურად არის ჩვენ მიერ აწყობილი. და ამასაც შეგვიძლია ინტელექტი დავარქვათ, ოღონდ ნუ ხელოვნურ ინტელექტს ვეძახით. ეს მანქანებიც როგორღაც უნდა აღიქვამდნენ, ან ვიდეოს, ან ფოტოს, ან რა ვიცი, სამყაროს. მათაც უნდა შეეძლოთ ეს აზროვნება, რასაც ჩვენ ვეძახით და ამის საფუძველზე სწავლაც უნდა შეეძლოთ და მოქმედებაც უნდა შეეძლოთ. ეს არის ხელოვნური ინტელექტი. ჩვენი დღევანდელი თემაა სამყარო და ხელოვნური ინტელექტი. აი მე მგონი ორივეს პატარა განმარტება გავაკეთეთ და აი ახლა შეგვიძლია საინტერესო რაღაცეებზე გადავიდეთ. ჯერ მე ვფიქრობ, რომ მიმოხილვის თვალსაზრისით კარგი იქნება, რომ გვენახა, ნუ ეხლა ადამიანს რო გვაქვს ეს ინტელექტი, ძალიან აღარ გვაკვირვებს, მაგრამ ხელოვნურად როგორ შევქმენით ის, რასაც შეიძლება ალბათ მაინც ინტელექტი დავარქვათ, ხომ? კარგი იქნება რომ გვენახა როგორ მოხერხდა ეს. ხო. ალბათ ამაზე ფიქრი ძალიან დიდი ხნის წინათაც დაიწყო, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ კონკრეტული აი პირველი ნაბიჯი იყო და ასეთი ფილოსოფიური წიაღსვლა იყო ტიურინგის მიერ გაკეთებული და მან გამოთქვა ესეთი ვარაუდი, რომ ჩვენ თუ გვაქვს მაგალითად ადამიანის გარდა რაღაც სხვა მექანიზმი, როგორ უნდა ვთქვათ, აქვს თუ არა მას ინტელექტი, აზროვნებს თუ არა იგი და მან ესეთი ჰიპოთეზა გამოთქვა, რომ თუ ჩვენ მას დაველაპარაკებით, მისგან მივიღებთ ლოგიკურ პასუხებს და არანაირი საფუძველი არ გვექნება ვთქვათ, რომ ის რაღაცით ჩვენ ჩამოგვრჩა ამ კითხვა-პასუხში, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგი აზროვნებს. იმ დროს, როცა ეს ხდებოდა 50-იან წლებში, ხო, ეს ძალიან დამაჯერებელი იყო. დღეს შეიძლება წყალი შევუყენოთ ამ ჰიპოთეზას, თუმცა პრინციპში რატომ? იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ მაინც არ არის ცუდი განმარტება და დღესაც აქტუალურია. უბრალოდ აი ნახოთ ეხლა რა მოხდა მას მერე, ხო? პირველად ეს ტერმინი ხელოვნური ინტელექტი აი 1956 წელს უკვე გამოჩნდა ამ საინტერესო კონფერენციაზე და ეს ტერმინი უკვე ამის მერე არის დამკვიდრებული. შემდეგ მოხდა საინტერესო რაღაცა. ინტელექტს რას უკავშირდებდნენ? აი ძველად მაინც უფრო ეს ჭადრაკთან იყო გაიგივებული, ან რაღაც ისეთ რთულ ამოცანებთან, რომელსაც ყველა ვერ აკეთებდა. მაგალითად, სინამდვილეში ხომ ჩვენ ამოვიცნოთ სურათზე რა არის დახატული, აღმოჩნდა ეს უფრო რთულია ვიდრე ჭადრაკის თამაში, მაგრამ იმ პერიოდში მაინც ჭადრაკის თამაში ითვლებოდა, რომ არის უფრო ინტელექტუალური საქმიანობა და ცდილობდნენ, რომ დაეწერათ ისეთი პროგრამა, რომელიც ჭადრაკს ითამაშებდა და რო გვეთქვა, რომ აი ამას უკვე რაღაც აზროვნების ელემენტები გააჩნია, ხო? და დაწერეს ასეთი პროგრამა, არც თუ ისე ცუდი პროგრამა, რომელმაც წარმატებებიც მოიპოვა და ჩემპიონს აჯობა უკვე ჭადრაკის თამაშში. ნუ ამის მერე კიდე ბევრი რამე მოხდა, ხო, დღეს აღარ გვინდა ძალიან რთული ისა სრული ისტორიის განხილვა, მაგრამ ძალიან ღირსშესანიშნავი მომენტები მაინც მინდა რომ აღვნიშნო. მაგალითად, 2012 წელს მოხდა ესეთი ღირსშესანიშნავი მოვლენა. ბარემ ვიტყვი, რომ აი 2012 წელს ფაქტიურად დავასრულე ჩემი დისერტაცია, ნუ კი 2013-ში დავიცავი, მაგრამ ეხებოდა ზუსტად ხელოვნურ ინტელექტს და ნეირონულ ქსელებს და რა მოხდა 2012 წელს საინტერესო. იყო ესეთი კონკურსი, რომელიც იმართებოდა ხოლმე და ამ კონკურსის მიზანი იყო დაეწერათ ისეთი კარგი პროგრამები, რომლებიც ფოტოზე ამოიცნობდნენ რაღაც ობიექტებს. და ნუ ხან ერთი პროგრამა იმარჯვებდა, ხან მეორე პროგრამა იმარჯვებდა და 2012 წელსაც ერთ-ერთმა პროგრამამ გაიმარჯვა, ოღონდ რომელიც არ იყო დაწერილი ტრადიციული მეთოდებით, იყო დაწერილი იმ მეთოდებით, რასაც ჩვენ დღეს ვეძახით ხელოვნურ ინტელექტს. ნეირონული ქსელებით იყო აწყობილი, ალექს კრიჟინოვსკიმ გააკეთა ეს პროგრამა, ალექს ნეტი ერქვა აი ამ ნეირონულ ქსელს და იმდენად დიდი სხვაობით ჩამოიტოვა ყველა კონკურენტი, რომ ითვლება, რომ აქედან უკვე სხვანაირი ყურადღება მიექცა ამ ტექნოლოგიებს. ნუ ფაქტობრივად უკვე უკან მოუხედავად ჩამოიტოვა ყველა ლიდერი ამდენი ხნის განმავლობაში. მოკლედ მაგრად ცნობდა სურათებს ეს პროგრამა. ხო და აი აქ ერთი პატარა წრეწირი კიდე მაინც დავხატე, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო. ამ კონკურსში უკვე 2015 წელს ადამიანმაც მიიღო მონაწილეობა ამ პროგრამების მხარდამხარ და აღმოჩნდა, რომ მაინდამაინც წარმატებას ვერ მიაღწია. დიახ, ხელოვნურმა ინტელექტმა უკეთ ამოიცნო სურათზე ობიექტები უკვე, ვიდრე ადამიანი ამას ახერხებდა. ეს ჩემი აზრით არის გადამწყვეტი ეტაპი, რადგანაც აი ეს ხელოვნური ინტელექტი კონკურენციაში შემოვიდა ჩვენთან. სურათების ამოცნობა ეს იყო. აი ამ ტექნიკური ხალხის დიდი ოცნება. ვერ ხერხდებოდა აქამდე ეს. აი მივედით იქამდე, რომ აქაც გვაჯობეს უკვე. ან საინტერესო არის. ანუ ამის მერე ეს ChatGPT ყველას გაგვიგია და დღეს რატომღაც ხელოვნურ ინტელექტს ვეძახით ამ ChatGPT-ს, შეიძლება დამსახურებულადაც. ეს არის ხელოვნური ინტელექტის ერთ-ერთი კარგი მაგალითი, რომელმაც საყოველთაობა მოიპოვა, რომელსაც ასეთ მექანიზმებს ყველანი ვიყენებთ უკვე და მართლაც ძალიან ყოჩაღები არიან. რაღაც სასწაულებს აკეთებენ, აი ბოლო ვერსიები განსაკუთრებით რო ვნახე, გამიჩნდა განცდა, რომ ზედმეტი ხო არა ვარ მეთქი უკვე. მივედით უკვე ასეთ მომენტებამდეც. კი ბატონო, ეს გახლავთ პატარა ისტორია ამ ხელოვნური ინტელექტის. ხო? ეხლა მოდით მაინც საინტერესო იქნება რომ ვნახოთ აი ამ ChatGPT-ს ჩათვლით ეს ყველაფერი რითი მივაღწიეთ. ჩვეულებრივი პროგრამებით, მაგალითად, რა ვიცი, სტანდარტული დაპროგრამების ტექნოლოგიებით ეს ვერ მიიღწა. და შემდეგ მივმართეთ დედაბუნებას, რომ გვენახა, რომ ჩვენ როგორ ვაზროვნებთ და იქნებ ამის მსგავსი რაღაცა გაგვეკეთებინა და იქნებ მას მეტი წარმატება ჰქონოდა. ნუ ჩავიხედეთ ადამიანის ტვინში და მე რო პატარა ვიყავი, მეგონა რომ ძალიან ბევრი საინტერესო კბილანი ან რაღაც უცნაური ორგანო იყო თავის ტვინში, რადგანაც ნუ ცუდად არ ვაზროვნებთ ადამიანები ზოგადად და მოსალოდნელი იყო, რომ აი აქაც ეს რთული მოწყობილობა გვქონოდა. თუმცა ბიოლოგები სხვა რამეს გვეუბნებიან, რომ აქ არის მხოლოდ უჯრედები, მეტი არაფერი. უბრალოდ ეს უჯრედები ცოტა განსხვავებულია ვიდრე მაგალითად კანის უჯრედები. განსხვავებულია იმითი, რომ აქვს ბევრი გამონაზარდი ამ უჯრედებს და ისინი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ხო, სულ ეს არის. უბრალოდ აი ეს ბევრი ფეხი განაპირობებს და უზრუნველყოფს იმას, რომ სხვა უჯრედი, რომელიც ამასთან არის დაკავშირებული, აი ანალოგიური უჯრედი, ხო? ამ უჯრედში რაღაც სიგნალებს აგზავნის. და ამ უჯრედს შეუძლია, რომ თვითონაც გაგზავნოს სიგნალი სხვაგან. ეს სიგნალი გამოდის ცოტა განსხვავებულ დიდ ფეხში, რომელსაც უკვე აქსონი ქვია სახელად. ამათ დენდრიტები დაარქვეს, ამას აქსონი და ესეც არის მიერთებული სხვა უჯრედებზე. მაგალითად, ძველ სლაიდი კიდევ ვნახოთ. ასეთი ნეირონებისგან შედგება ჩვენი ტვინი და რეალურად ეს მართავს ყველაფერს. აქ შემოდის გრძნობის ორგანოებიდან მიღებული სიგნალები, თვალიდან, ენიდან, კანიდან, ვესტიბულარული აპარატიდან და ჩვენ რა ერთადერთი რასაც ვაკეთებთ, მერე კუნთებს ვამოძრავებთ. ეს არის ის ქმედებები, რომელსაც ვაკეთებთ. მოკლედ, სიგნალებიც აქ შემოდის და გადაწყვეტილებებიც აქ მიიღება და კუნთების სიგნალებიც აქედან გამოდის. აქ სლაიდებზე აღარ დავხატე, ისე ძალიან ლამაზად არის ეს ყველაფერი აწყობილი, აი აქედან გრძელი ნერვები პირდაპირ გამოდის. მაგალითად, მთელს ხერხემალს გაივლის ეს ნერვი და აი ფეხის თითი რო გვინდა რომ გავამოძრავოთ, აქედან სიგნალი პირდაპირ იქ მიეწოდება. ანუ თითქოს ძალიან, რავი, აღმატებულმა ინჟინერმა დააპროექტა და ააწყო მერე ეს ჩვენი მოწყობილობა, ხომ? აი ესე ლამაზად არის აწყობილი, ოღონდ ყველაფერს მართავენ ეს ნეირონები, რომელიც უკვე ვნახეთ აი ამ სლაიდზე, ხო? გადაწყვიტეს, რომ ესეთი ნეირონები დაემზადებინათ, ერთმანეთთან შეეერთებინათ, მერე რაღაც ინფორმაცია შიგნით შეეშვათ და ენახათ ისიც თუ შეძლებდა ასე ყოჩაღად, რავი, აზროვნებას, როგორც ჩვენ შევძელით. და რა გააკეთეს? ააწყვეს ფიზიკურად აი ესეთი რაღაც მოწყობილობა, სადაც აქვს ბევრი შესასვლელი ამ მოწყობილობას. შეუშვეს პირდაპირ სიგნალები. ამ სიგნალებს X-ებით აღნიშნავენ ხოლმე და ეს თითოეული სიგნალი შეშვების მომენტში, ხო? ზოგი ცოტა გაძლიერდა, ზოგი ცოტა შესუსტდა. ამ ნეირონს სწორედ ეს აქვს, ზოგი ფეხი ცოტა უკეთ ატარებს სიგნალს, ზოგი ცოტა უარესად და მერე ეს სიგნალები გროვდება ნეირონში. ხა ნეირონს ისევ თუ გადავახვევთ, ხო? ეს სიგნალები რო შედის, სიგნალები რეალურად არის დამუხტული იონები კალიუმის, თუ არ ვცდები, კალციუმის და ნატრიუმის. ზოგი უარყოფითად, ზოგი დადებითად და ესენი პირდაპირ შედიან ამ არხებში და მერე დამუხტული ნაწილაკები შიგნით იყრიან თავს და თუ იმდენი მოხდა ეს დამუხტული ნაწილაკი, რომ შიგნით ვეღარ გაჩერდა ამ მუხტის გამო, ნახტომისებურად გამოიტყორცნებიან გარეთ. სუფთა ფიზიკური პროცესი მიმდინარეობს შიგნით და აი მერე უკვე მეცნიერებმა ზუსტად იგივე დაამზადეს აქაც. შეუშვეს რიცხვები, ეს რიცხვები ზოგი გაამრავლეს დიდ რიცხვზე, ზოგი პირიქით ერთზე ნაკლებზე, რომ შემცირებულიყო ეს რიცხვი და ჯამში აქ რაღაცა მიიღეს. ეს ჯამში რაც მიიღეს, ხო, მერე ზღურბლი დაუგდეს, აი ზღურბლი არის რიცხვი რა, ამ რიცხვზე მეტი თუ გამოვიდა, ვიგულისხმობთ, რომ აქედან პასუხი გამოვა, ანუ რიცხვი გამოვა, თუ არა და ჯერჯერობით გროვდება შიგნით და არაფერი გარეთ პასუხი არ გამოდის. აი ფორმულას თუ დააკვირდებით, სულ ეს არის, რაც ეხლა ვთქვი ამ ფორმულაში თავმოყრილი. ესე იგი ეს x-ები გაამრავლეს თავის W-ზე, წონაზე, x-ი წონაზე, x-ი წონაზე, მერე შეკრიბეს, ანუ დაგროვდა შიგნით ეს ყველაფერი და ეს B არის ეს ზღურბლი რა, კიდე დაუმატეს რაღაც რიცხვი და აი აქ ფის მაგივრად რო ვიგულისხმოთ სიგნუმ ფუნქცია, მოკლედ ეგ თუ ნულზე მეტი არის, გამოვა 1, თუ არა გამოვა 0, ან -1, როგორც სიგნუმს, რითაც სიგნუმს ჩვენ აღვნიშნავთ. ზოგადად კი აქ ნებისმიერი ფუნქცია შეგვიძლია ავიღოთ, უწყვეტიც კი, რომელიც ნულიდან ერთამდე არის, ან -1-დან ერთამდე არის, რომ უწყვეტი პასუხი გამოვიდეს, ეგრე უფრო ლოგიკურია, უჯრედშიც ეგრე ხდება, ხო? კი ბატონო, ეხლა მოდით რა გავაკეთოთ? აი რა კარგი შეკითხვა არის, ნახეთ. უჯრედში, ხო, ეს არის გამტარ უნარიანობა. ეს გამტარ უნარიანობა აღმოჩნდა, რომ ადამიანი რო სწავლობს რაღაცეებს, ხო, ეს გამტარ უნარიანობა იცვლება და ერგება ამ სწავლის პროცესს. ეხლა აქ, ხო, ჩვენ როდესაც თავიდან ავიღებთ W-ებს, იქნება რაღაც შემთხვევითი რიცხვები, აი მერე თუ გვინდა რომ აი ამ მოწყობილობამ რამე სასარგებლო საქმე აკეთოს, ეს რიცხვები ჭკვიანურად უნდა დავსვათ და გააკეთებს სასარგებლო საქმეს. ანუ ეს W-ები არის სწორედ აი სწავლის შედეგად რაც იცვლება ჩვენს ტვინში, ანუ ან ამ მოწყობილობაში. ეხლა ამას ვნახავთ კონკრეტულ მაგალითზე. აი ავიღოთ ესეთი მატრიცა ავიღოთ და შიგნით ჩავხატოთ რიცხვი და ჩვენი ამოცანა იყოს რა? ეს მატრიცა მივუერთოთ ერთ ეგეთ ნეირონს, იმან გვითხრას, ნუ ციფრი ჩავხატოთ. რა ციფრი არის შიგნით ჩახატული? ანუ ამოცანა არის ურთულესი და ერთი ნეირონით შევეცადოთ, რომ გადავწყვიტოთ ეს ამოცანა. ეხლა მე სლაიდზე გიჩვენებთ, რომ აი ეგ 8-5-ზე პატარა არეში ჩავხატავთ რაღაც ციფრს, აი ერთიანი ჩავხატეთ. ეხლა ჩახატვა რას ნიშნავს? თითო წერტილი არის თითო უჯრა და ვიგულისხმობთ, რომ თითო უჯრა შეფერადებულია შავ-თეთრად, უფრო სწორად აი გრადიენტებით შავიდან თეთრამდე და 255 გრადაცია ავიღოთ. აი ესეთნაირად ნახეთ, ყველაზე შავი ფერი იყოს 255-თან ახლო მიმდებარე, ყველაზე თეთრი ფერი იყოს 0 და დანარჩენი მათ შორის. ეს რიცხვები ზუსტად მაქვს აღებული გრაფიკული რედაქტორიდან, ანუ ეს მაგალითი შეგვიძლია რომ იმას ვქნათ, ზუსტად განვიხილოთ რიცხვების დონეზე. ანუ ეს ერთიანი ამ რიცხვებით მატრიცაში ესე არის წარმოდგენილი და მოდი ამას პირდაპირ მივაერთოთ ჩვენი ნეირონი. აი ეგ არ დავიზარე და ყველა ის გავიყვანე, ასე ვთქვათ, შემაერთებელი და ამ ნეირონს შეუერთე. ჯერჯერობით ის წონები მე აქ არ დამიწერია, მაგრამ იქსები დაწერილია, ეს არის იქსები, ეს რიცხვები. ახლა მოდი წონებიც მივაწეროთ ამას. აი ჩამოვწერე ეს წონები, მოდით მე კიდე წინას გამოვიტან სლაიდს, რომ გავიგოთ, ესე იგი თითო სტრიქონი ცოტა დაჯგუფებულად დავხატე, რომ უბრალოდ ვიზუალურად მივხვდეთ, რომ ეს არის სტრიქონზე მიერთებული და ეხლა რომ შემდეგ სლაიდს გამოვიტანთ, აი პირველი სტრიქონი ამ რიცხვებით, ამ წონებზე მრავლდება ეს არის ის W-ები. ეს წონები აქ შემთხვევითად დავწერე. უკაცრავად მე მგონი, ხო, წონები ისე დავწერე რა, შემთხვევითად ჯერ. აი მეორე სტრიქონზე მიერთებული და ნუ ეს დიდია ეს ნეირონი. ხო, ეს უფრო გადიდებულად რა წონები მაქვს აღებული. ეხლა, ხო, ეს არის ჩვენი ნეირონი, ხო, ეს იყო ეს X-ები. W-ები არის აგერ, აი, რაც მიწერილი მქონდა, ეხლა ამ სლაიდზე წვრილია და აღარ დავწერე უბრალოდ. ეხლა რა გავაკეთოთ ნახეთ? აი ეს იყო ჩვენი ფორმულა, ეხლა ეს ფორმულა გაშლილად დავწერე, იმიტომ რომ იქ ჯამი მეწერა და ეხლა ვიცი რომ 40 ელემენტია, 8 ჯერ 5 არის ის მატრიცა და მაგიტომ პირდაპირ გაშლილად დავწერე რა რიცხვი გამოვა აქედან. აი გამოვა ეგ რიცხვი, ხო? ეხლა რა გავაკეთოთ ნახეთ? პირველი ასე ვთქვათ, რასაც გააკეთებენ ხოლმე ასეთ ქსელებში, აიღებენ ხელნაწერი ციფრების ბაზას ინტერნეტიდან. ეს ხელნაწერი ციფრები სტუდენტების კონსპექტებიდან დაასკანერეს პირდაპირ. თუ არ ვცდები, მასაჩუსეტის ტექნოლოგიურმა უნივერსიტეტმა გააკეთა ეს ბაზა და ხელნაწერი ციფრების ბაზა ინტერნეტში არის, მნისტი ქვია მას სახელად. ეს არის ღია ბაზა, თქვენ შეგიძლიათ გადმოტვირთოთ ყველა და უბრალოდ მერე შეეცადოთ, რომ ან პროგრამა დაწეროთ, ან ნეირონული ქსელებით გააკეთოთ, რომ თუ გამოიცნობს ამ ციფრებს და ამით ჩვენ მივხვდებით, ეს პროგრამა კარგია თუ დასახვეწია კიდევ. და აი ეხლა როგორ გავაკეთოთ ეს ყველაფერი? ესე იგი, ეს უკვე კონკრეტულად ეს ხუთიანი ზუსტად არის აღებული იმ ბაზიდან, აი ესე გამოიყურება. ხო? ამას უნდა მივაერთოთ, ოღონდ ეს ნეირონი უფრო მეტი ფეხისგან უნდა შედგებოდეს, იმიტომ რომ ეს ბაზა არის 28 28-ზე მატრიცა რა. მე იქ მქონდა პატარა მატრიცა აღებული, რომ იქ პირველი მაგალითი ადვილად გამოჩენილიყო და ეს 28 28-ზე უკვე ისეთია, რომ ციფრი კარგად გამოჩნდეს რა. ანუ 784 ფეხი უნდა ქონდეს ამ ნეირონს, წონებიც უნდა იყოს W1, W2 და ასე შემდეგ, W784. ეს სეტაპი რო წავშალოთ როგორმე თუ შეიძლება კარგი იქნება, რომ ცოტა ხელს გვიშლის. ხო, ასე ჯობია მე მგონი. აა, შეგვიშლის ხელს. ხო, აი ეს არის კი რაც გვჭირდება. ზუსტად თითო ფეხს თითო წონა აქვს და 784 წონა გვექნება თითოეული x-ისთვის და ხო, მართალია ეს ჯობია, რომ ქვემოთა მხარეს რო ჩამოწიო, მე მგონი უფრო ნაკლებ კრიტიკულ რაღაცეებს დაეფარება. ხო. ეს არის ჩვენი ფორმულა. ფორმულა არის საკმაოდ მარტივი. ერთი ნეირონი უკვე მივაერთეთ და ეს თავის საქმეს აკეთებს. ეხლა მეორე ნეირონიც მივაერთოთ, თქვენ ნებართვით მე აღარ დავხატე თითოეული შეერთება, იმიტომ რომ ნახატზე ამდენი არ გამომივიდოდა მესამე ნეირონიც მივაერთოთ, ოღონდ ამათ თავისი წონები ექნებათ. ეს ნეირონი ამისგან სწორედ ამ წონებით განსხვავდება. მართალია მე აქაც W1 მიწერია, მაგრამ მეორე ინდექსიც უნდა დამემატებინა და აღარ გადავტვირთე ნახატზე, ვიგულისხმობთ, რომ ეს W-ები და ეს W-ები ნუ არ არის ერთი და იგივე. და ესე შეგვიძლია მივაერთოთ ზუსტად 10 ცალი ნეირონი, რატომ? იმიტომ რომ მაგალითად პირველი ნეირონი იყოს ნულიანის გამოსაცნობად, მეორე ნეირონი იყოს ერთიანის გამოსაცნობად და სულ ესე 10 ცალი ციფრი გვაქვს და 10 ცალი ნეირონი უნდა მივაერთოთ, ხო? ზოგადად იმდენი ნეირონი უნდა მივაერთოთ, რამდენიც ჩვენ ამოცანას სჭირდება. და ბოლოში კიდევ ერთი ნეირონი შეგვიძლია დავამატოთ, ან კიდე რამდენიმე, ხო? და შეგვიძლია საერთოდ ქსელი გავაკეთოთ ესეთი ნეირონული, რომელიც ძალიან რთულ ამოცანებსაც კი შეიძლება შეეჭიდოს. ანუ რა გვაქვს ესე იგი, შედის რაღაც სიგნალები, ეს სიგნალები ნეირონს მიეწოდება, წრეწირებს შეგიძლიათ არ შეხედოთ. ეს წრეწირები არის უბრალოდ გამანაწილებლები, ეს x რო ყველა ნეირონში შევიდეს, ეს თვითონ ნეირონები არ არის. სამკუთხედებით კი ნეირონები მაქვს მონიშნული. ანუ ეს არის ნეირონების აი პირველი შრე და აქედან გამომავალი სიგნალები შეიძლება ნეირონების სხვა შრეში შედიოდნენ ტვინში, დაახლოებით ეგრე არის მოწყობილი და საბოლოო ჯამში აქედან რაღაცა გამოვა სიგნალი. ცოტა კიდე ქვემოთ ჩამოვწევ ამ იმას ფანჯარას, რომ აი ესეთნაირად შემდეგ სლაიდებში ალბათ ნაკლებად კრიტიკულ არეზე მოხდება ეს ქვემოთა არე. ხო.. კი ბატონო. ხო და აი ჩვენ ამოცანაში ბოლოში უნდა გვქონდეს 10 ნეირონი, რომ თითო ციფრზე იყოს პასუხისმგებელი. პირველ შეში თუ გავაკეთებთ 128 ნეირონს, მეორეში 10 ნეირონს, ერევა ამ ამოცანას. მოკლედ ამ ამოცანას უმკლავდება, ოღონდ თქვენი შეკითხვა ცხადია, ძალაშია ეს W-ები ჭკვიანურად უნდა შევარჩიოთ, რომ ამან ამოიცნოს ეს ციფრები. ეს ჭკვიანურად შერჩევას სწავლას ეძახიან, არსებობს ალგორითმები, როგორ უნდა შეირჩეს ჭკვიანურად, ანუ ამ ქსელმა როგორ უნდა ისწავლოს ის ამოცანა, რაც ჩვენ გვინდა რომ ისწავლოს. ხო. აი ეხლა ეკრანზე დავხატე, ეს არის ალბათ ყველაზე საინტერესო და პოპულარული ასე ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტი, ესე შეგვიძლია დავარქვათ, ეს არის ტრანსფორმერი ესეც არის რაღაც გაგებით ნეირონული ქსელი. აი ამ ადგილზე მას ზუსტად ის ნეირონული ქსელი აქვს, რაც წინა ჯერზე მქონდა ეკრანზე დახატული. აგერაც იგივე არის. და აქვს კიდე დამატებით საინტერესო რაღაცები გაკეთებული და ჩვენი ChatGPT აი ესე მუშაობს მოკლედ. შედის წინადადება, გაივლის ენკოდერს, გაივლის დეკოდერს და გამოდის რაღაც სხვა წინადადება რეალურად. ამაზე კიდევ ვილაპარაკებთ ჩვენ. ხო. და აღმოჩნდა, რომ ამ ყველაფერს შეუძლია რაღაც სასწაულების გაკეთება. ადრე ამას ვერ აკეთებდნენ და ეხლა აი ესეთი რაღაცა ხდება, შეგვიძლია ურთულესი ამოცანები დავაკისროთ. მაგალითად, უპილოტო საფრენი აპარატი შეგვიძლია გავაკეთოთ, რომელიც ადამიანის გარეშე აკეთებს თავის საქმეს. კეთილს თუ ბოროტს არ ვიცი, მაგრამ ინტელექტუალურს. აი შეუძლია ამანათის მიტანა და ამას უკვე ძალიან ხშირად იყენებენ პრაქტიკაში. შეუძლიათ მაგალითად ხანძრის დროს არსებობს რობოტი, რომელიც შედის ალმოდებულ არეში და იქ ცდილობს, რომ ჩააქროს ხანძარი. ძალიან კარგია, რატომ უნდა გავწიროთ ადამიანი, თუ აი ესეთი ჭკვიანური გადაადგილება და მოქმედება ადგილზე, როდესაც კავშირიც კი შეიძლება არ იყოს, რობოტსაც შეუძლია. ეს რობოტი ძაღლები ეხლა ძალიან პოპულარულია, თუმცა გავცდით ძაღლებს და რობოტი, ჰუმანოიდი რობოტებიც გვაქვს, უკვე რომელსაც ადამიანზე უკეთ შეუძლია სიარულიც, აკრობატული ნახტომებიც, უფრო ძლიერია და უფრო სწრაფიც არის. მოკლედ საინტერესოა, ცოტა საშიშიც. აი ეს არის სახლის ასისტენტები, ალექსა მაგალითად, Google Home-ი, შეიძლება ზოგიერთ სტუდენტს სახლშიც ქონდეს, მათ შეუძლიათ ვთქვათ, ელფოსტის წაკითხვა, შეუძლიათ შემხსენებელის reminders რო ვაძახით ამისი დაყენება, შეუძლიათ ჭკვიანი სახლი თუ გვაქვს მისი მართვა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. არის საინტერესო სათვალეები, რომელსაც დამატებითი ინფორმაციის დაწერა შეუძლია სათვალეზე, რასაც უყურებთ იმის შესახებ, მაგალითად უყურებთ მაღაზიას და შეიძლება დაიწეროს რა იყიდება მაღაზიაში თავისი ფასებით, ან შევხედოთ ვიღაცას და ნუ პრინციპში ეგ ცოტა არალეგალურია, მაგრამ ტექნიკურად შეიძლება გვითხრას რა ქვია ამ პიროვნებას და მის შესახებ ზოგადი ინფორმაცია მოგვაწოდოს. პრინციპში ახალგაზრდებს ძალიან დაინტერესებთ ესეთი რაღაცეები. ხო, თვითმავალი მანქანები არსებობს. საქართველოში მე არ მინახავს, მაგრამ ევროპაში არის, იაპონიაში არის, ამერიკაში არის, შეგვიძლია ტაქსი გამოვიძახოთ, ეკრანზე ვთქვათ, ადგილმდებარეობა მიუთითოთ და იგი მიგვიყვანს ამ ადგილმდებარეობაზე და დიდად ვთქვათ, რაღაც ლაპარაკით არ გადაგღვლიან მგზავრობის დროს. ხო, შეიძლება ოდესმე ეს ლაპარაკიც მოგვენატროს, პრინციპში ისეთი დრო მოდის, მაგრამ ნუ ჯერჯერობით პირიქით არის. ხო, არსებობს ბევრი საინტერესო რაღაც ავტომატური თარჯიმანი, მაგალითად ელაპარაკებით და ის სხვა ენაზე ონლაინ ამბობს იგივეს, რასაც ჩვენ ვამბობთ მაგალითად ქართულად. ხო, ძალიან ბევრი გამოყენებაა დღეს ამ ხელოვნური ინტელექტის და ყველაფრის ფუნდამენტი და საფუძველი არის ის ნეირონული ქსელი, რომელიც ჩვენ მიმოვიხილეთ ამ სლაიდებზე. ხო. აი ეს უნდა ითქვას ეხლა, ნახეთ 2018 წლის 25 ოქტომბერს. ასე ვთქვათ, პირველად გაიყიდა ხელოვნური ინტელექტის მიერ დახატული პორტრეტი. დღეს ვიცით, რომ ხელოვნური ინტელექტი ხელოვნებაში ძალიან ღრმად შეიჭრა და დიდი წარმატებითაც. თუმცა ეს იყო პირველი მცდელობა და აი ესეთი საინტერესო ნახატის შექმნა მან. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს უკვე აღარ არის პორტრეტი, ეს უკვე არის აბსტრაქტული სურათიც, რომელიც ძალიან საინტერესოა, მის ისტორიასაც შეგიძლიათ გაეცნოთ. და ეს პირველი მერცლები იყო ხელოვნური ინტელექტის მიერ ხელოვნებაში წვლილის შეტანის მცდელობის. და ამის მერე ძალიან უკვე დავიხვეწეთ. ეხლა ვნახოთ მეცნიერებაში, მაგალითად საბუნებისმეტყველო მეცნიერებაში, სად ვიყენებთ და რამდენად ეფექტიანად ხელოვნურ ინტელექტს. ასტრონომიაში ძალიან ეფექტიანი აღმოჩნდა აი ამ ტექნოლოგიების გამოყენება და კერძოდ რატომ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი მონაცემი გროვდება. ჩვენ რომ ყველა ფოტოსურათი დაწვრილებით განვიხილოთ, რაც მოდიოდა ჰაბლიდან, მოდის ჯეიმს ვებიდან, მოდის სხვა ტელესკოპებიდან, ხომ? ამას ჩვენ უბრალოდ ვერ გავუმკლავდებით იქ. ვეღარც ვეღარაფერს აღმოვაჩენთ და ნუ უბრალოდ გვექნება ეს მონაცემები დაუმუშავებელი და ალბათ ერთი 1000 წლის მერე შეიძლება დავამუშავოთ, მაგრამ ეს ძალიან დიდი დრო არის და აი აქ ხელოვნური ინტელექტი ძალიან ყოჩაღად ჩაერთო საქმეში. ხო. აი ეგზოპლანეტების აღმოჩენაში მაგალითად როგორ კერძოდ? ეგზოპლანეტები არის პლანეტები, რომლებიც აი დედამიწა ხო ბრუნავს მზის გარშემო, ეს ეგზოპლანეტა კი ბრუნავს რომელიღაც სხვა ვარსკვლავის გარშემო, ანუ ისიც პლანეტაა რაღაც გაგებით, უბრალოდ ეძახიან ამ სხვა პლანეტებს ეგზოპლანეტებს და მათი აღმოჩენა არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ვარსკვლავის აღმოჩენა უფრო ადვილია, ვარსკვლავი ანათებს და ჩანს და ეს პლანეტა არა ჩანს. და აი ხანდახან თუ შემთხვევით აი ამ ვარსკვლავის წინ გაივლის, იმის დაფიქსირება შეიძლება ოღონდ არ ჩანს ის. უბრალოდ ოდნავ მცირდება აი ამ ნათობის ნათება ამ შემთხვევაში, მაგრამ იმდენად მცირეა ეს შემცირება, რომ თვალით ჩვენ მას ვერ ვამჩნევთ და საჭიროა რაღაც მექანიზმი, რომელიც ამოიცნობს, რომ შემცირდა, მაგრამ ნახეთ რა ხდება ეს შემცირება, ხო, აი დაახლოებით იმ ცდომილების რიგის არის, რითაც ჩვენ ამ სინათლეს ვზომავთ და ეს შემცირება, რომ პლანეტის გავლით არის გამოწვეული და არა მაგალითად რაღაც ამ ცდომილებით გამზომი ხელსაწყოსი, ხო? ამის აღმოჩენა არის ძალიან რთული. ნუ თეორიულად შესაძლებელია, მაგრამ და ასე ვთქვათ, ძალიან თვალი შევაჩუქეთ, აი მაგალითად როგორც რენტგენოლოგი ამჩნევს რენტგენის სურათზე რაღაც ავადმყოფობას და ჩვენ ვერ ვამჩნევთ, მე მაგალითად რამდენჯერმე ავიღე რენტგენის სურათები და ექიმი რო ამბობდა, რომ აი აქ ამას ვხედავ, იქ იმას ვხედავ, უყურებ და დღემდე ვერაფერს ვერ ვხედავ იმ რენტგენის სურათში. ანუ საჭიროა რაღაც თვალის შეჩვევა, რაც მარტივი ნამდვილად არ არის. აი ხელოვნური ინტელექტი აი ამას უფრო ყოჩაღად აკეთებს, იმიტომ რომ სწრაფად სწავლობს ამ ყველაფერს და სწრაფადვე გამოსდის შედეგი და აქ შეგვიძლია ჩვენ დღეს ვნახოთ კიდევაც, აი მაგალითად ეს რას ნიშნავს დაახლოებით აი ვიზუალურად, რაც ეხლა მე აგიხწერეთ. მოდი პატარა საიტს გავუშვებ ეხლა მე, პატარა ვებ პეიჯს და რომელიც დაახლოებით დაგვანახებს, აი რაში შეიძლება ისწავლოს კარგად და სწრაფად გააკეთოს სამუშაო ხელოვნურმა ინტელექტმა. ან მანქანურმა სწავლებამ, ამასაც ამბობენ ხოლმე რაღაც გაგებით სინონიმებიც კი, მთლად სინონიმები არ არიან, მაგრამ მსგავსი ტექნოლოგიები. აი მაგალითად მოდით ეგზოპლანეტების აღმოჩენა როგორ შეიძლება გავაკეთოთ. მე გავუშვებ ეხლა სადემონსტრაციო ვერსიას. ხო, აი რაღაც ნათობი, ეგზოპლანეტა და მოდი ვარსკვლავის მონაცემები ავიღოთ. მე ესეთ რაღაცას გავაკეთებ ჯერ. ხო, აი ქვემოთ არის ეს არის ინტენსივობა, რომლითაც ეს მნათობი ჩვენამდე ანუ არის ვარსკვლავი, ამ ვარსკვლავს ჩვენ ვაკვირდებით და აი ინტენსივობა ნათების არის, რაც გრაფიკზე ჩანს დროში აღებული. აღმოჩნდა, რომ ამ გრაფიკზე. ის მონაცემიც არის დატანილი, რომ ეს ეგზოპლანეტა ხანდახან წინ ჩაულიდა თურმე ამ პლანეტას, მაგრამ აი საინტერესოა, მე ეხა უცბად არაფერს არ გავაკეთებ, მაგრამ თუ შენიშნავთ, რომელი ადგილებია, სადაც ეს პლანეტა იყო მნათობის წინ. რავი, თვალით მე მაგალითად ეხა სიმართლე რო გითხრათ, მაინდა-მაინც იმ ადგილებს ადვილად ვერ აღმოვაჩენ, ხო? აი მაგალითად შეგვიძლია ვთხოვოთ ხელოვნურ ინტელექტს, რომ დაგვეხმაროს ამაში. აი ნახეთ, აი ეს წითელი ხაზები სადაც არის, აი ამ ადგილებში თურმე ეს პლანეტა ჩაუფრენს ამ მნათობს. უბრალოდ ამ ხელოვნურ ინტელექტს შესწავლილი აქვს ის, როგორ ტიპის ცვლილება ხდება ჩაფრენისას და ხმაურისგან განსხვავება შეუძლია აი ამ სპეციფიკური ინტენსიობის ცვლილების. ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე ექსპერიმენტი ჩავატაროთ, სხვა მონაცემები ავიღოთ. ხო, აქ მაგალითად შეიძლება ითქვას, რომ აი ეს, ხო, ეს ჩაბნელება იმდენად სპეციფიკურია, რომ ალბათ აქ იყო ეს. ამის ამოცნობა ალბათ თვალით შეგვიძლია, აი ამისაც, ალბათ ამისაც, მაგრამ აი აქ სად არის ჩამარხული აი ეს ისინი, ხო? აი ეგ სპეციფიკა აღარ ჩანს, იმიტომ რომ ხმაურზე ნაკლები არის და იქ შეუძლია ხელოვნურ ინტელექტს ასევე დაგვეხმაროს და ზუსტი იდენტიფიკაცია გააკეთოს, ზუსტად რა ადგილზე იყო ეს. პერიოდიც შეუძლია გამოთვალოს და ასე შემდეგ. სხვათა შორის ეს პატარა თვალსაჩინოება, ხომ? ეს რა თქმა უნდა პროგრამით არის დაწერილი და ეს პროგრამა ხელით არა მაქვს დაწერილი, მთლიანად ხელოვნური ინტელექტის მიერ არის დაწერილი. სულ ერთი წინადადებით აუხსენი რისი გაკეთება მინდოდა და საინტერესოა დღეს, რომ ამასაც შევალოთ თვალი, როგორ შეგვიძლია მაგალითად გამოვიყენოთ ეს ხელოვნური ინტელექტი ესეთ საქმეებში. ერთ წუთი თუ მაქვს აქ დაწერილი, ხო, ეს ეგზოპლანეტების აღმოჩენის ინსტრუქცია არა მაქვს დაწერილი, არა უშავს, სხვა რამეც მაქვს გაკეთებული ბევრი და მოდი ეგ მაგალითებიც ვნახოთ. მაგალითად, აი ესეთი ინსტრუქცია მივეცი ხელოვნურ ინტელექტს. ბატონო, ეს არის სწორი. აი შეხედეთ, სულ თუ არ ვცდები ერთი წინადადება, მედია გაიხსნება ბოლოს და ბოლოს. დავაპატარაოთ ეს შრიფტი. აჰა, გამიკეთე საიტი, რომელსაც შეიძლება ძირითადი თანავარსკვლავედების ჩვენება და სათანადო ინფორმაციის გამოტანა, მაგალითად სკოლის მოსწავლეებისთვის. ერთი წინადადება არის და შედეგი არის საკმაოდ სახალისო. აი მოდი ვნახოთ ეს საიტიც, რაც გააკეთა. ხო? აი აქ არის სია თანავარსკვლავედების, გამოდის თანავარსკვლავედი თავისი განმარტებებით და სეზონების მიხედვითაც შეგვიძლია ვნახოთ, აი საქართველოდან ალბათ რაც ჩანს, ხო? აი ის შეგვიძლია გამოვოტანინოთ. საინტერესოა ის, რომ ამის გაკეთება შეძლო აი იმ ტრანსფორმერების ტიპის ნეირონულმა ქსელმა და იმდენად დახვეწილად წერს უკვე ამ ეს პროგრამა მთლად პატარაც არ არის, ეხლა რომ შეგახედოთ მოცულობით, ხომ? აი ეს არის, თუ გნებავთ მოცულობაც ვნახოთ. აი ნახეთ 44 კილობაიტია. კილობაიტი ძალიან უხეშად რო ვთქვათ არის, აი 2 კილობაიტი არის ერთი თაბახის გვერდი. ანუ ეს პროგრამა არის დაახლოებით 22 თაბახის გვერდი და ეს პროგრამა დაიწერა მაგალითად ალბათ ერთი 20 წუთში გუშინ, როდესაც ამ პრეზენტაციისთვის რაღაც მასალებს ვამზადებდი, აი გააკეთა 2 წუთში. ცხადია რომ ხელით შეგვიძლია ესეთი საიტის გაკეთება, მაგრამ ალბათ 2 წუთში ვერ დავწერთ ამას და ეს უკვე ისე ვართ ჩამორჩენილები ამ ტექნოლოგიებს, რომ ვეღარასდროს ჩვენ მათ კონკურენციას, აი ყოველ შემთხვევაში ესეთ საკითხებში ვეღარ გავუწევთ. ხო? აი მაგალითად დამაინტერესა მერე ეშხში შევედი და მერე კვანტური კომპიუტერის სადემონსტრაციო საიტიც გამიკეთე მეთქი და ესეც გააკეთა საიტი. მე შევხედოთ, აქ შეგვიძლია კვანტური ბიტების გარკვეული პარამეტრების დაყენება. ხო? და შემდეგ შესაძლებელია უკვე ამ პარამეტრების ნახვა.. და გრაფიკულად გამოსახვა. შემდეგ აღმოვაჩინე, რომ ამის თეორია მთლად კარგად არ მესმის მე და თეორიის განმარტებაც ვთხოვე და ხო, ამ კომპიუტერზე რამდენად შევძლებთ ამის გამოტანას არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში აი მოდი ვნახოთ სადა გვაქვს ისა, აი ეს MD ფაილია რაც გააკეთა. ხო, მე მგონი ამის გახსნასაც შევძლებთ აქ, აი ერთი ვნახოთ, მე მგონი სწორი პროგრამით გაიხსნება, ალბათ Visual Studio Code არის. ხო, აი ამითი შევძლებთ ამის გახსნასაც და სიმართლე რო გითხრათ, ნელა იმუშავა და ბევრჯერ გავხსენი, მაგრამ არა უშავს. მოდით დავხურავ თქვენი ნებართვით და თავიდან გავხსნი, რომ რისი ნახვება მინდა, იცით, რისი ჩვენება მინდა, რომ მისი პასუხები იმდენად ღრმა არის, რომ ხშირად ჩვენ შეიძლება ვერ გავყვეთ მას ამ სიღრმეებში. ხო. აქ არის ფიზიკის მიმოხილვაც, აი კვანტური ფიზიკის მიმოხილვა, ბრა და კეტ ვექტორები, ეს მახსოვს ჯერ კიდევ, თუმცა შედის უკვე ისეთ სიღრმეებში, სადაც სიმართლე რო გითხრათ, გაყოლვა მთლად მარტივი არ არის. აი როგორ არის კვანტური გეითები გაკეთებული, კვანტური ლოგიკური ელემენტები გაკეთებული და ეს ინსტრუქციაც არის დაწერილი საკმაოდ სწრაფად და თქვენ აკვირდებით, რომ უკვე სიღრმე ისეთია, რომ არ არის მარტივი თვალის მიდევნება ამ ყველაფრისთვის, ნამდვილად მარტივი არ არის. მოდი დავუბრუნდეთ ჩვენს საქმეს. ხო, ასტრონომიაში გამოყენებაზე ვლაპარაკობდით და ბარემ აი ეს რაღაცებზე გადავედით, ეგზოპლანეტებზე ვსაუბრობდით, ხო, აი აქ ვიყავით კეპლერის მისიაზე. ხო, მოდი აი იქიდანვე გავაგრძელოთ ჩვენი თხრობა. ხო. იქ ამაზე ვისაუბრეთ უკვე. ხო. ხო, და ამ მონაცემების დამუშავებაში მოკლედ გვაჯობა რა, ჩვენ რაც გამოგვრჩა რაღაცეები, იმ მონაცემებში ხელოვნურმა ინტელექტმა უკეთ ამოარჩია და გამოავლინა აი ეს პატარა პლანეტა, რომელიც ჩვენ მაგალითად ვერ შევძელით. იმიტომ ვერ შევძელით, რომ ვართ ადამიანები, ჩვენი თვალი შეჩვეულია რაღაცას, მაგრამ უფრო მეტი აკურატულობა აღარა გვაქვს და იმათ კი უფრო მეტი აკურატულობა გამოავლინეს. გრავიტაციული ტალღების აღმოჩენისა და ვიზუალიზაციაში დიდი წვლილი შეიტანა ხელოვნურმა ინტელექტმა და აი აქ მასშტაბებს დააკვირდით, გრავიტაციული ტალღები დროსა და სივრცეს ამრუდებს, მაგრამ ეს გამრუდება იმდენად მცირეა, რომ ჩვენ რო გავზომოთ და დავინახოთ, ხომ, უნდა ისეთი კარგი გამზომი ხელსაწყო გვქონდეს, რომ აი ამ ხმაურში, სითბურ ხმაურში, კიდე არა რადიაციულ ხმაურში ეს გახდეს შესაძლებელი. ეს კი გახდა შესაძლებელი, ოღონდ თვალით არა. შესაძლებელი გახდა ხელოვნურმა ინტელექტმა ისწავლა აი ამ განსხვავების სწორი გამოვლენა, სწორი აღმოჩენა და თვალით მოკლედ ეს ვერ მოხერხდა და აი მასშტაბებს დააკვირდით, ხო, უნდა აღმოეჩინა მას აი ისეთი პატარა ცვლილება, რომელიც აი ამდენჯერ უფრო პატარაა პროტონის ზომაზე. ანუ მოკლედ რაღაც სასწაულები უნდა გაეკეთებინა იმისთვის, რომ დაგვენახა ეს ყველაფერი და ეს სასწაულები ამ მანქანური სწავლების ალგორითმმა გააკეთა. მოკლედ შეძლო და ეს გრავიტაციული ტალღები ჩვენ ზუსტად დავინახეთ, რომ აი იმ ორი შავი ხვრელის შერწყმის შედეგად წარმოიშვა ეს გრავიტაციული ტალღები. ხო? კი ბატონო, აი სწორედ ეს მოგახსენეთ და ხმაურის სხვადასხვა ტიპების აღმოჩენაც კი შეძლო, რომ ეს ტიპები წარმატებით უგულებელყოფა გაეკეთებინა ამ ხმაურის. აი ესეთი არის ეს. დანადგარი და აი ამ ორ მანძილს შორის დრო-სივრცე რო იცვლება, განსხვავებას პოულობს ეს დიდი ექსპერიმენტული დანადგარი და გრავიტაციული ტალღები ესეთნაირად შეგვიძლია გავზომოთ. ხო, შავი ხვრელის გამოსახულების მიღებისას დაგვეხმარა ხელოვნური ინტელექტი. ეხლა რაში დაგვეხმარა? ეს შავი ხვრელის, ასე ვთქვათ, გადაღება, აღმოჩენა, ხომ, ბევრი ტელესკოპის მიერ მოხდა ერთდროულად. თითოეული ტელესკოპი მის გარკვეულ უბანს სწავლობდა, მაგრამ მათ რამდენიმე მცირე უბანი გაზომეს და დანარჩენი აი მთელი ამ სურათიდან იყო ცარიელი და ხელოვნური ინტელექტი შეეცადა რომ აღედგინა მთელ ამ მოზაიკაში ის დანაკლისი, რაც არ გვქონდა. საქმე იმაშია, რომ ძირითადად სულ დანაკლისი იყო და მხოლოდ რამდენიმე პატარა ფრაგმენტი გვქონდა ჩვენ. და ხელოვნურმა ინტელექტმა შეისწავლა ეს ტიპური სიტუაციები და სწორად ივარაუდა აი ამ პატარა რამდენიმე წერტილის მიხედვით მთელი სურათი როგორ უნდა ყოფილიყო. ანუ ეს სურათი ჩვენ კი არ გადავიღეთ, რეალურად დახატა ხელოვნურმა ინტელექტმა, ოღონდ ეს დახატვა არ არის, ეს შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ არის მისი სურათი, იმიტომ რომ რეალისტურია. ხო? სხვათა შორის თანამედროვე ფოტოაპარატი, აი სმარტფონის ფოტოაპარატი რო იღებს, ხომ, ეს უკვე ოპტიკა პლუს ხელოვნური ინტელექტი, ანუ რასაც ეკრანზე ვხედავთ, ეს არის ჯერ ლინზით მიღებული რაღაცა, რომელიც მერე გაფილტრულია, დამუშავებულია და ფაქტობრივად თავიდან არის დახატული ხელოვნური ინტელექტის მიერ. ნუ პრინციპში ეგ არის რაც ხდება დღეს, ხო? აქაც იგივე არის. აი ესეთი რაღაც ხდებოდა ამ შავ ხვრელებზე. პირველი იყო დიდი შავი ხვრელი, რაც დავინახეთ და მეორე უკვე არის ის შავი ხვრელი, რომელიც ჩვენი გალაქტიკის შუაგულშია, ირმის ნახტომის შუაგულში. მისი დანახვა გაცილებით რთული იყო, მაგრამ ეგეც მოხერხდა. აგერ გახავთ პირველი, აი ეს არის პირველი გამოსახულება და ეს არის ირმის ნახტომის შუაგულში რო შავი ხვრელია, მისი გამოსახულება. აქაც ხელოვნური ინტელექტი ჩაერთო. ნაწილაკების ფიზიკაში. აი ნახეთ, ნაწილაკების ფიზიკა, ნაწილაკების აღმოჩენას როგორ ვახდენთ, ხომ? უნდა მაღალსიჩქარიანი ნაწილაკების დაჯახება მოვახდინოთ და ის როცა რაღაც ფრაგმენტები დაიმსხვრევა უხეშად რო ვთქვათ, ეს იმ მომენტში წავასწროთ და დავინახოთ ეს ნაწილაკები. ოღონდ ეს დაჯახებები უნდა დიდი ოდენობით გავაკეთოთ, იმიტომ რომ ეს ნაწილაკები ყოველთვის არ წარმოიშვება და ეს რბილი ნათქვამი იყო, სინამდვილეში ნახეთ როგორი ოდენობა უნდა იყოს, ოდენობა აი მაგალითად 40 მილიონი შეჯახება ხდება წამში და თითო შეჯახების დროს წარმოიშვება უამრავი ნაწილაკი და ფაქტიურად წამში წარმოიშვება იმოდენა ინფორმაცია, რამდენიც მთელ ინტერნეტში <laughs> გაედინება. ამის დამუშავება ადამიანს არ შეუძლია, ანუ ყველა მონაცემის, რომ მან ეს ახალი ნაწილაკი, რომ ჩვენ ეს ახალი ნაწილაკი დავინახოთ, გამოვავლინოთ, აღმოვაჩინოთ. და აი აქ დაგვეხმარა ხელოვნური ინტელექტი, აპარატურის დონეზე ჩადეს ხელოვნური ინტელექტი და მთელი ეს ინფორმაცია მუშავდება აპარატურის დონეზე და რაც უკვე საინტერესო არ არის, ჩვენამდე აღარ მოდის, ჩვენამდე მოდის უკვე სულ რამდენიმე საეჭვო, ასე ვთქვათ, სურათი და იქ უკვე ადამიანი ჩაერთვება ხოლმე და მხოლოდ ამის საფუძველზე მოხდა მაგალითად ჰიგსის ნაწილაკის აღმოჩენა. სხვანაირად ალბათ ჩვენ მას ვერასდროს ვიპოვიდით, უბრალოდ გავუშვებდით ხელიდან. იმიტომ რომ ვერც შევინახავთ ამ ინფორმაციას, რომ ოდესმე დავამუშავოთ, ძალიან ბევრი არის. ხო. დიახ, ამაზე მოგახსენებდით სწორედ. აი ეს გახლავთ ეს დიდი ადრონული ამაჩქარებელი, სადაც ჰიგსის ბოზონი ეს ხუთიურ ნაწილაკსაც ეძახიან, იმიტომ რომ ის სამყაროს შემადგენლობას თითქმის სრულყოფილად აღწერს. ხო? აი ესეთი დიდი ამაჩქარებელია, თუ არ ვცდები, 27 კილომეტრი არის რადიუსი აი ამ წრეწირის, იგი რამდენიმე ქვეყანაში ერთდროულად არის განთავსებული და აი ეს დაჯახებები სადაც ხდება, რამდენიმე ადგილზე არის მოწყობილი ის ადგილი, სადაც ამ დაჯახებების. აღმოჩენა, დეტექტირება ხდება და აი ესეთი ფორმა აქვს ამ დეტექტორს და უამრავი სენსორია დაყენებული და უკვე ამ მანქანური სწავლების ალგორითმებით ხდება ზედმეტი ინფორმაციის გადაყრა, ასე ვთქვათ. კი ბატონო. ეხა საინტერესოა, შეუძლია თუ არა, კარგით, გამოსახულების დამუშავება შეგვიძლია, ბევრი რაღაცის გაკეთება შეგვიძლია, მაგრამ ახალი მაგალითად სამყაროს კანონზომიერებების აღმოჩენა თუ შეგვიძლია, მარტივად რო ვთქვათ, ახალი ფორმულების აღმოჩენა თუ შეგვიძლია და აღმოჩნდა, რომ დიდი წარმატებითაც კი. ნიუტონის კანონებს მარტივად გამოიყვანს თურმე ხელოვნური ინტელექტი, თუ უბრალოდ შეახედებთ მექანიკურ პროცესებს და ამ პროცესების მიხედვით მას შეუძლია სხეულების მოძრაობის დინამიკის დანახვა და ფორმულების გამოყვანა. ეს ძალიან საინტერესო არის. ხო. აი გვახსოვს ალბათ, არც თუ ისე დიდი ხნის წინ 2019 წლის ბოლოს დაიწყო პანდემია. წინ ფორმულების გამოყვანაზე ვამბობთ, ხომ? წინა სლაიდზე. რაღაცა ზოგადი პრინციპები აქვს, რომელიც საშუალებებს. დიახ. ესე იგი, აი ამ მოდელს აქვს ნასწავლი წინასწარ სხვადასხვა მოძრაობები და მოძრაობების ფორმულებით აღწერის პრინციპები. ანუ მოძრაობა ფორმულა, მოძრაობა ფორმულა. შემდეგ ასეთი მოდელი როგორღაც აი იმ W-ებს სწორად ალაგებს თავის ნეირონებში და ახალ მოძრაობას რო შევახედებთ, ხომ მის მიერ გამოყვანილი ფორმულა როგორც წესი სწორი არის ხოლმე. ალბათ ადამიანებიც ესე ვსწავლობთ ჩვენ მარტივ მოძრაობებს, მარტივ ფორმულებად აღვწერთ და შემდგომ რომ ტელესკოპით რაღაც სხვანაირს დავინახავთ, ან პროცესს, ან გამოსახულებას, ან რაღაც დინამიკას შევნიშნავთ, იმის ფორმულებს ხომ ანალოგიის მიხედვით ვადგენთ. აი ეგ არის მისი პრინციპი. პრინციპი არის ნასწავლის განზოგადება, ნასწავლის ანალოგიის გაკეთება. სწავლებას ვაკეთებთ, ხო? სწავლების პროცესში ალბათ რაღაცა კონკრეტულ პროცესებზეა ლაპარაკი რა. და რა სფეროშიც არის აქ ნასწავლა, ხო? იმის გასწვრივ შეუძლია მუშაობა თუ რამე რო შეხვდეს, რომელიც იმასთან ძალიან ახლოს არ არის, იმის გაკეთებასაც შეძლებს. აი შევეცდები ეხლა მაქსიმალურად ამომწურავი პასუხი გაგცეთ. გააკეთეს ესეთი რაღაცა, აი მაგალითად ეს ChatGPT, Claude, Gemini როგორ არის მოწყობილი. მისცეს დიალოგები. ანუ შეკითხვა, გრძელი ტექსტი და მისი პასუხი. აი მაგალითად ესეთი შეკითხვა. აი მაგალითად თუ გარეთ გავიხედე მესიამოვნა, მაგალითად დავინახე რომ თბილა, რაღაც არის, მაშინ მომინდება თუ არა გარეთ გასვლა? პასუხი არის დიახ. ან ესეთი შეკითხვა. ძალიან მომინდა გარეთ გასვლა და აი რას ფიქრობ ამაზე? პასუხი არის ასეთი. სავარაუდოდ ალბათ გარეთ გაიხედეთ და დაინახეთ რომ იყო კარგი ამინდი. ანუ ნებისმიერი შეკითხვა ან აღწერა და სათანადო პასუხი ან ისევ აღწერა ან რამე. მოკლედ წინადადება, წვილები წინადადებების და რა გააკეთეს? ამ ნეირონულ ქსელში შეუშვეს დიდი წინადადება და ეს შეეცადნენ, რომ W-ები ისე დაესვათ, რომ გამოსასვლელზე აი ზუსტად ის მეორე წინადადება გამოსულიყო, მისი სათანადო. და რა საინტერესო რაღაც მოხდა, რომ ეს გარდა იმისა, რომ ამ ნეირონულმა ქსელმა ისწავლა ზუსტად ამ წინადადებიდან ზუსტად ამ პასუხის თქმა, მან რეალურად შინაარსიც ისწავლა ამ ყველაფრის. ჩვენ ხომ წინადადებებით აღვწერთ, რეალურად ჩვენ სამყაროს აღვწერთ, ჩვენს გრძნობებს აღვწერთ, ხომ გეგმებს აღვწერთ და ამ აღწერებით მან რეალურად შინაარსი ისწავლა და. რომ შევუშვათ სხვა წინადადება, რომელიც არ უნახავს, ამ წინადადებას რაც შეესაბამება, ის გამოდის აქედან, ანუ ლოგიკა ისწავლა. აი ეს არის ყველაზე საინტერესო და ჩემი აზრით, ეს ვიცი რომ რასაც ვიტყვი, არც სასიამოვნო მოსასმენი არ არის და ძალიან საკამათოც არის, მაგრამ მე ასე ვფიქრობ, რომ ადამიანებიც ასე ვსწავლობთ. ის რომ ჩვენ ანალიტიკური აზროვნება გვაქვს, აი დანახულიდან აი ამისი რეაქცია რომ გავიაზრეთ და შევიმეცნეთ და ვისწავლეთ და რაც ისწავლა ამან, ხომ? ეს ლოგიკა ვისწავლეთ და ალბათ ამაზე მეტი არა. ვიცი რომ ძალიან საკამათოა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ChatGPT-მ ესე ისწავლა. დღეს ChatGPT-ს მაგალითად აი საიტების წერა შეუძლია, პროგრამების წერა შეუძლია, უკვე ისეთი რთულის, რომ ამაში ნამდვილად ლოგიკა არის, ხო ვერავინ ვერ იტყვის მაგალითად, რომ აი ეს ვთქვათ თანავარსკვლავედების გამოტანის საიტი ისეთმა რამემ დაწერა, რასაც ლოგიკა არა აქვს. ანუ ერთი წინადადება უთხარი, ეს დაწერა და თან რატომღაც მას ლოგიკა არა აქვს, მაგრამ მას მხოლოდ ეს აქვს ნასწავლი. წინადადება, წინადადება და ჩემი წინადადებით მისი წინადადება რეალურად აღმოჩნდა სწორად დაწერილი პროგრამა. ნუ აი ეგრე გამოვიდა. ძალიან მაგარია, ძალიან ბევრი ასწავლეს, ძალიან ბევრი ნეირონი აიღეს და იმან ეს ისწავლა. და ფიზიკაში და ფორმულებში რაც გვაქვს ხომ, იქ რომ ვანახებთ რაღაც მოძრაობას და მის ფორმულას, სხვა მოძრაობას და ფორმულას, ხომ, ის რეალურად რაღაცნაირად აი მექანიკას სწავლობს, ფიზიკას სწავლობს, აი რასაც ჩვენ ფიზიკას ვეძახით, ხომ? ჩვენც ხო რაღაც წარმოდგენები გვაქვს, აი მაგალითად სითბო რო არის ქაოტური მოძრაობა, ხო? რაღაც ჩვენ წარმოდგენებში რაღაცნაირად წარმოგვიდგენია, იმასაც თავისებური წარმოდგენები აქვს და როგორც მერე ჩვენ ახალ პროცესს რო დავინახავთ და შევეცდებით რომ ეს აღვწეროთ, ისიც იგივეს ცდილობს. ანუ მექანიზმი ეს არის. უცნაურია, მაგრამ ეს ლოგიკა მას ესე აქვს ნასწავლი. და აი იგივე ლოგიკის გაგრძელება იყო ეხლა რაც გვინდოდა გვეთქვა პანდემია რო ვახსენე. პანდემიის დროს სასწრაფოდ უნდა შეგვემუშავებინა ვაქცინა. იქ იმის დრო არ იყო, რომ ესე 20 წელი და 100 წელი ვიღაცას რაღაც ეკვლია. ხო, ხალხი იხოცებოდა და ხელოვნურ ინტელექტს რა მისცეს? მისცეს ესეთი რამე, რომ აი მაგალითად ძველად იყო ესეთი ავადმყოფობა, ცილის უჯრედის დონეზე რაღაც ეგეთი რაღაცები ხდებოდა და ამას უშველა ასეთმა პრეპარატმა, რომელმაც ესეთი ცილები დააგენერირა ორგანიზმში და მერე ამ ცილებმა ესეთი დადებითი ეფექტი მოქმედეს და განკურნეს. ანუ ავადმყოფობა, პრეპარატი, ავადმყოფობა, პრეპარატი მისცეს ძალიან ბევრი ესეთი ისა, სინამდვილეში ცილის სტრუქტურასაც აძლევდნენ და მერე სთხოვეს, რომ ეს კორონა ეგეთ რაღაცებს იწვევს და ცილის სტრუქტურა გაგვიკეთე, რომელიც აი შენი წარმოდგენით ამას დაამარცხებს და ნუ გააკეთა. მე მგონი წელიწად ნახევარში თუ წელიწადში მოხერხდა ამის გაკეთება, რაც სხვაგვარად ესე ძველი შეფასებებით დაახლოებით 50 წელიწადში უნდა გაგვერტყა, ასე ვთქვათ, ეს პრეპარატი და აი ამ მცდელობის დროს, რა თქმა უნდა, ზოგიერთი ადამიანი შეეწირებოდა ექსპერიმენტსაც კი. და მან ფაქტიურად რაღაც სასწაული მოახდინა. კი ბევრი რაღაც ლაპარაკებია, რომ ვაქცინა ამას იწვევს, იმას იწვევს, მაგრამ ფაქტია, რომ ის ვაქცინა რო არ გაკეთებულიყო, მსხვერპლი იქნებოდა გაცილებით დიდი. და ეს გააკეთა ხელოვნურმა ინტელექტმა. გაცილებით სწრაფად ვიდრე ჩვენ ამას შევძლებდით. აი ამ ანალოგიებით, რაც ზუსტად თქვენ შეკითხვა დასვით. წარმატებით გააკეთა ეს. ხო. აი ეს შეკითხვაც ხო იქნებ ჩვენზე უკეთ შეძლოს რაღაც ეტაპის მერე სამყაროს შემეცნება. სამყარო ხო არის უზარმაზარი და ჩვენ ტვინში კი გვაქვს ის ანალოგიები, ის წარმოდგენები, რასაც პირველ რიგში რასაც თვალით ვხედავთ და ბავშვობაში ვსწავლობთ, ხო ამას რო გავუშვებ ხელს რო ჩამოვარდება, ჩვენი ინტუიცია ამით იყალიბდება ასეთი ექსპერიმენტებით. მართალია მიკროსკოპით და ტელესკოპით რო დავინახეთ, ეს ეხმარება ჩვენს ინტუიციას, მაგრამ ეს უკვე ზედნაშენია. აი კვანტურ სამყაროში რაც დავინახეთ, ის უკვე არაბუნებრივიც კია. ჩვენ ინტუიციას ხშირად ეწინააღმდეგება. მაგალითად, როგორ შეიძლება ორმა ნაწილაკმა უცბად ადგილები გაცვალოს და ერთი ნაწილაკი მეორე გახდეს და მეორე პირველი. ეს ხო. ჩვენ წარმოდგენებს ეწინააღმდეგება, მაგრამ თურმე ეგეთი რამე იქ ხდება. ჩვენ უკვე გვიჭირს კვანტური სამყაროს შემეცნება, იმიტომ რომ ის იმდენად არაინტუიციური, არაბუნებრივია, რომ ნუ რაღაც ეტაპზე ზღაპარს ემსგავსება და ნებისმიერი ულოგიკო რაღაც ფრაზა, რომელიც ან ფაქტი, რომელიც ჩვენი აზრით არ შეიძლება არსებობდეს, ხო, იქ შეიძლება არსებობდეს და ამიტომ წინ ვეღარ მივდივართ ყოჩაღად და ხელოვნურ ინტელექტს ალბათ შეუძლია, რომ უფრო ყოჩაღი იყოს ამ და მისთვის ლოგიკურიც კი იყოს რაღაც რაღაცეები და იწინასწარმეტყველოს ისეთი მოვლენები, რომელიც კვანტურ სამყაროში არსებობს, რომელიც ლოგიკურია, თუმცა ჩვენთვის არაა, მაგრამ იმისთვის იქნება ლოგიკური. ნუ ეს დაშვებაა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან მტკიცე საფუძველი მაქვს ამ დაშვებისთვის, იმიტომ რომ მანამდე ესეთი რაღაცები უკვე მომხდარა. ხო? და ეხლა მინდოდა ერთი პატარა ვიდეოს ჩვენება და გაჩვენებთ იმ ვიდეოსაც. წინასწარ გეტყვით ესეთ რამეს, რომ ეს ხელოვნური ინტელექტი რეალურად არის ბუნებრივის გაგრძელება. იმიტომ რომ ჩვენ ჩავიყიდეთ ადამიანის ტვინში და შევქმენით ანალოგიური მექანიზმი. ჩემი აზრით ეს ბუნებრივი ინტელექტია. ჩვენ ახალი კი არ შეგვიქმნია. ეს შევქმენით უბრალოდ უჯრედის მაგივრად გავუშვით ელექტრონულ მოწყობილობაზე და მან უფრო ჩქარა იმუშავა. მომავალში შეგვიძლია უფრო მეტი ნეირონი ავიღოთ. ანუ ცოტა გაძლიერებული ტვინი შევქმენით. და ეხლა მაინც ხო ხდება ყველა თუნდაც მიმოხილვით მოხსენებას, ცოტა თამამი და ცოტა ახალი რაღაცების თქმა და ვარაუდების გამოთქმაც და აი მოდი დღეს ეგეთი რაღაცით დავამთავრებ, რომ შევქმენით კი ეს ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ მე მინდა განახოთ ის, რასაც ალბათ ყველა ადამიანი იტყვის, რომ აქვს ინტელექტი, ის ნამდვილად აკეთებს რაღაც უცნაურ რაღაცებს, რასაც ჩვენ ანალიტიკურ აზროვნებას ვერ დავარქმევ, მაგრამ ლოგიკური აზროვნებას კი დავარქმევ. ოღონდ რაც არ არის მოწყობილი ისე, როგორც ჩვენ ეხლა ვნახეთ. მას არა აქვს ეს ტვინის ნეირონები. ის არ მუშაობს ისე ამ ნეირონული ქსელით არ მუშაობს, მაგრამ ნუ არსებობს რა. ანუ მოდი გავუშვებ მე პატარა ვიდეოს. ანუ შევხედავთ ამას, ხომ? ეს არის ერთუჯრედიანი, ალბათ ცოცხალი ორგანიზმი, ხო? ამ ცოცხალ ორგანიზმს ერთი უჯრედისგან შედგება, მას ნეირონები არა აქვს, ნერვული სისტემა არა აქვს, ტვინი არა აქვს, მაგრამ მას აქვს, ასე ვთქვათ, პირის ღრუ, რომლითაც იგი იკვებება, შეუძლია ამ საკვების მონელება შიგნით და მისი გამოყოფა. მას შეუძლია მტრებისგან გაქცევა, აქვს პატარა რაღაც საცეცებივით, ხო? და ნუ გაგებით იგი ცოცხლობს და მერე კვდება კიდევაც რაღაც პერიოდში. გამდევნებაც კი შეუძლია, ეს როგორ ხდება მე არ მესმის. ფაქტია, რომ მიკროსკოპით ესეთ პატარა ერთუჯრედიან უამრავ ორგანიზმს აკვირდებიან, ინტერნეტში შეგვიძლია მოვიძინოთ. ფაქტია, რომ ესენი რაღაცნაირად არსებობენ, ცოცხლობენ და მტრისგან გაქცევაც რო შეუძლიათ, ანუ ცუდი გარემოსგან განრიდება რო შეუძლიათ. აი ეხლა როგორ არ უნდა შევადარო ის ცოცხალ არსებას, პირი აქვს, მონელების სისტემა აქვს, შიშის გრძნობა აქვს, გაქცევა შეუძლია. ალბათ მას გარკვეული ინტელექტი გააჩნია. თუმცა ის აბსოლუტურად განსხვავებულია იმისგან, რაც ჩვენ შევქმენით, იმისგან, რაც ჩვენ გაგვაჩნია და ეს იმას ნიშნავს, რომ კი, ჩვენ შევქმენით ChatGPT, Claude, Gemini, მაგრამ მომავალში არ გამოვრიცხოთ, რომ პრინციპულად განსხვავებული ინტელექტის მქონე, თუნდაც მექანიზმი შეიძლება არსებობდეს, რომელიც რაღაც სხვა პრინციპებითაც მუშაობს. ნუ ალბათ ვერ გეტყვით შემდეგ მოხსენებაზე ამაზე ვისაუბრებთ მეთქი, მაგრამ ერთ-ერთ რომელიღაც შემდეგ მოხსენებაზე, ერთ-ერთი რომელიღაც ადამიანი აი იმ სხვა უცნაური ინტელექტის შესახებაც მოგითხრობთ. აი დღეს სულ ეს იყო რაც მინდოდა. მე თქვა სამყაროს და ხელოვნური ინტელექტის შესახებ..